გამარჯობათ მეგობრებო, სასტრაფო თათარი ახლი მედია რენტგენი, ყველამ ნახეთ ბაჩუკი კარდავას პოსტი, ყველამ თუ არა ვიღაცებმა ხო ნახეთ, არ ამგონია რომ ყველას გენახართ. მოკლედ ბაჩუკი კარდავამ დადო ვიდეო, სადაც ვიღაც ტიპი სანდრას სურათს ეჩალიჩება და პატარა ბავშვები ეუნებიან, ხელი არახლო სანდრასია. ოღონდ სანდრასია ვიცი, მაგრამ წინიდან მივაკრავ, წინიდან. ხელი არ ახლო. დასარვა. ნუ წესით აღთქმობაში უნდა მოვიდეს ნაცმოძრაობის მომხრე იმით, რომ აი პატარა ბავშვებიც იცავენ სანდრას ფოტოს და არ ანებებენ დასაგლეჯად და ასე შემდეგ. თუმცა საინტერესოა, ვინ არის ეს მასტი, რომელიც ეჩალიჩება სანდრას ფოტოს. ეს ტიპი არის მიშკო ზალიკაშვილი, რომელიც სოფელ ხეცერაში ცხოვრობს და არის რა თქმა უნდა აქტივისტი ნაციონალური მოძრაობის. ჩვენ პოსტივის გადაღებული ყავს მაშინ, როდესაც ნაყოფიამ შეკრიბა ახალგაზრდები კაიპურის საჭმელად. იქ იყო ეს მასტიც, შედიოდა აი ამ ნაყოფიას ბანკეტზე. უკაცრავად, საიდან ჩამოხვედით? საიდან და აქაური ვარ. და აქტივისტი ბრძანდებით ნაციონალური მოძრაობის? ბატონო? დავით და ყვა. მოკლედ რა იყვევა ახლა? ეს მთლიანად თავიდან ბოლომდე ჩემი აზრით და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ მართალი ვარ, არის დადგმული ვიდეო. მიშიკო რაღაცას ეჩალჩევოდა ფოტოს, სანდრას ფოტოს. მიშიკოს ახლობელი ბავშვები არიან ის იმ სოფელში და რაღაც ესეთი გამოაცხეს. გამარჯობა მიშიკო, თქვენ ვიდეოსთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, რაც გავრცელდა სოციალურ ქსელში. იმ ბავშვებს იცნობდით, თქვენი ნათესავები არიან თუ რატო გეძახდნენ? არა, ის ბიზაშვილის შვილები არიან. ტყუილს აქ მოკლე ფეხები, ძვირფასო ნაციონალური მოძრაობის წევრებო. რამე უფრო ხეირენად მოიფიქრეთ რა.